დღეს დავაგემოვნებ ბრმად აი ამ სასმელებს. მოგესალმებით, მე ვარ გიორგი, კაცს უკან ბექა არის, ჩემს გვერდზე კიდე ლევანი არის. ზდაროვა ლევან. არ ვიცი ეხლა რა სასმელი რა არის და შევეცდები გავიგოთ რა ხდება და რა მოგვიმზადა ბექას შავმა ხელმა. სუნი აქვს, აი ეხლა რა ნახე როგორ აი ცოტა წავედით იქით რა, კარიბის ზღვის კუნძულებზე მგონია რომ იქით ვარ რა. ცოტა რაღაცა აცეტონის სუნი დაყვება. რას თვალი წერი ხო არ ჩამესხი ბიჭო, საღებავი რო გახსენი მაგის, მაგრამ ღადაო შენ მომკლავს ეგ. მე მგონი რას თვალი წერი. რას თვალი წერი, სტალინი 2. ეს არის მე მგონი თუ არ ვცდები, ეხლა გავსინჯავ, ჯერ სუნით ხვდები, ჯერ ნახე რა იმენა სეტერი ხო იცი მორადი, აი ეგ ვარ ძმაო. სეტერ. სანადიროდ რო დავდივარ ხოლმე, ჩემი ძაღლი ჩაგრული არის იმენა. ა მართლა. ესე დავდივარ. იმენა სეტერას მეძახიან ჩემი. აშკარად რომი. ეს არის რომი. ოღონდ უხარისხო რომი. მოკლედ ეს პირველი სასმელი არის უხარისხო რომი. ეს წყალია თო. სეტერული ესა, მოდი კურცხალს ჩავრთო. არაყი? რატომღაც ესე მგონია ვოდკა არის. ვა. ვა, ეს რაღაცა კაი იყო თო. აჰა, თუ გაგისწორდა სტალი. ხო ვთქვი, ეგ არის. ანუ მეგობრებო, ეს ამას ვერცად ვერ იპოვით, ბოლო მედავლია. მალქერიდა აღარ არის მეგობრებო, ბოლო ყლუპი მედავლია. ო, ფერი აქვს რაღაცა იმისფერი აქვს, რა ქვია. ბიჭო, შიგნით რაღაცა აგდია შენში. მართლა რაღაცა აგდია, ძმაო, ამას რა ვერ დავლე. თუ არა. ეს გველის ენა რო არის, ეგ აგდია. რაღაცა ცოტა ბურბონისკენ მივდივარ. მე მგონი ჯიმბიმი არის. ოპა, გადავედით წითელ ფერებზე. აპერატივია. დაჟე აი ცოტა მეყო რო გამესინჯა, ეს არის სელეტი. ეს ის არის, რა ქვია. აი ეხა ამას როგორ ვერ მივხვდებოდი ძმაო, ლიჩის სიროფი არის მარია ბრიზარდი. არც გავსინჯავ დაჟე. ჩემი. რა არის, რა ჩაასხი ამაში ძმაო გასკავის. ეს არ მინდა ძმაო. რა არის ბიჭო? ეს რო არ გავსინჯო არ შეიძლება? ტეკილა. არა. არა, ვისკი არა. და რატო ესე ცუდ სუნზე რატო წამოვიდა? აქეთ არის ჯიმბიმი. სუნის გასანიტრირებლად გინდა ჩემი ნასკი მოგცე? არა, არ მინდა, არა. დამთვრალ ვარდები არ არიან. კაკანათი, ჯიმბიმი, ლიჩის სიროფი, აპერატივის სელექტი. რა კაი ხო? არაყი და იაფასიანი რომი. არა. ეს იაფასიანი რომი არ არის. შემეშალა. შემეშალა, დაბრუნება შემის, ეხა ვიგრძენი ბიჭო, გემო ცხვირი გამეხსნა, გაიგე, გაციებული ვარ ცოტა. ეს არის ანგოსტურა. ხო? ანგოსტურა როგორ ვერ მივხვდი, ბიჭო. აი ეს არის რაღაცა ნაგავი ძმაო და მაგაში ამერია. ანუ ეს ეგრევე გამოასწორე, იმენა ანგოსტურასთან არ შევრცხვე ჩემი ეხა გამეხსნა ცხვირი და მივხვდი რა არის. წავიდა. ეგ არის ძმაო, აი ერთადერთი შეცდომა რაშიაც დავუშვი იყო ის, რომ იაფასიანი რომი ამერია, იმიტომ რომ ანგოსტურა ცოტა მკვეთრი არომატები აქვს და იაფასიან რომს არყის სუნი ქონდა რა, ეგ არის. ხო სწორი ვარ? აბა არ მორჩით? ხო, მოკლედ ეხა ბექა მაწובה იმაზე, რომ ეს გემოზე თქვი, ეს სიბლანტეზე თქვი და რაღაცეებზე თქვი, მაგრამ აი რა, ანუ ძალიან მარტივია, დალიე გემო დაიმახსოვრე, გახედე, გამოხედე არ უნდა, ეგრევე კუჭში ჩაუშვი და მიხვდები რომელი სასმელი რა არის. ანუ ლოგიკურად ეხა ჩვენ რო დავიწყოთ იმაზე, რომ აი ამ ტორფში ეს არის მუხის კაცი 6 წლიანი მუხით არის, ამ არც თქვენთვის იქნება საინტერესო. ბექაც დაიღლება და უკვე ამ მტქნარებს და მტქნარებას დაიწყებს და ლევანა ვაფშე გახმება. ხო და ჯობია რა გავსინჯოთ, დავაგემოვნოთ, სუნს მივაქციოთ ყურადღება მთავარი რაც არის და ნუ აი ფერსაც გავხედოთ ხოლმე რა სანამ დავლებთ, ვინმემ რამე არ ჩაგვიგდოს შიგნით რა და აი ეს არის და ეს რა. თქვენ უყურებდით მთვრალ ტესტს. მე ვარ ლევანი, კაცს უკან არის ჯემალი და მე დავლიეთ ყემალი. თქვენ უყურებდით თელზენ TXX, მე გიორგი ვარ. დაგვაფოლოვეთ, დაგვაგულეთ, დაგვალევანეთ და რავი შეგვიყვარეთ რა. 55-ვე გამომწერი მიყვარხართ, მერე რა რომ აქედან 12 ბექას ფეიკი აკაუნტები არის და ეგენი აკომენტარებს. მიყვარხართ სულ ყველანი. გენაცვალეთ. მალ გვაქვს სასწაული გადაღება. ხვალე მოხდება ისეთი რაღაცეები, რასაც არ ელოდებით არავინ..